გზავნილების სურათებიდან ძვირფასო მოწმუნენო წმინდა წიგნში ერთ-ერთი სურა არის თებეს სურა მოდით ამ ქადაგებაში იმ გზავნილებზე ვისაუბროთ რომლებსაც ეს სურა გადმოგცემს ყურანში უზენაესი გამჩენი ასე ბრძანებს და ეგაუხმეს ებულეებს ხელები და გაუხმა კიდეც მას ვერც სიმდიდრემ და ვერც მონაპოვარმა უშველა და ე შენთებული ქმნეს ალმოდებულ ცეცხლში და ცოლი მისი შეშის მზიდავიც კისერზე საბელ ჩამოკიდებული თებე 111 პირველი 5 ძვირფასო მორწმუნენო ებულეები მუჰამმედის ალაჰი დალოცავს და მიესალმება მას ბიძა იყო ის შვამავალ სასტიკად დაუპირისპირდა და ცდილობდა უკიდურესად შეევიწროვებინა ის ისლამის და მუსლიმების ერთ-ერთი უდიდესი მტერი იყო სურა თებეში ებულეები და მისი თანამზრახველები არიან ნახსენები და ასევე მოცემულია მათი მომავალიც. ამ სურადან ვიგებთ, რომ ისინი, ვინც ალაჰისა და მისი შუამავლის და მისი მიმდევრების წინააღმდეგ შეუპოვარ ბრძოლას ეწევიან, ტკივნეული საშჯელი ელოდებათ. ისინი, ვინც თავიანთ ქონებას, სიმდიდრეს, ძალაუფლებას, და სხვა საშუალებებს დედამიწაზე ბოროტებისა და უზნეობის გავრცელებისთვის გამოიყენებენ ალაჰის რისხვას დაიმსახურებენ ძალიან სავალალო აღსასრული ელოდებათ მათ ვინც ჭეშმარიტებას წინაღუდგება და უსამართლობის გავრცელებას შეეცდება ძვირფასო მორწმუნენო თებეს სურაში ნათქვამია, რომ ებულეები და მის მსგავსად ბოროტების მხარდამჭერები საშინელი აღსასრულისთვის უნდა მოემზადონ. ბოროტების მხარდაჭერა იგივე ბოროტება. ბოროტების გავრცელებაში ხელის შეწყობა იგივე ბოროტება. შუამავალი გვაფრთხილებს, ვინც ძალადობას ხელს შეუწყობს, უეჭველად უზენაესი გამჩენის რისხვას დაექვემდებარება. ამიტომ, სადაც ძალადობა და ჩაგვრა, უნდა აღუდგეთ ხელით, ენით და გულით. სამყაროში, სადაც არსებობს ძალადობა და ჩაგვრა, დაცული ვერავინ იქნება. მოდით, შუამავლის კიდევ ერთი გაფრთხილება გავიხსენოთ. თუ ადამიანები მოძალადის მიერ გაკეთებულ ბოროტებას დაინახავენ და წინ არ აღუდგებიან, ისინი ღვთის რისხვას ვერ გადაურჩებიან. ძვირფასო მორწმუნენო, რა სამწუხაროა, რომ დღესაც თანამედროვე ებულეებები ისევ აგრძელებენ ძალადობისა და ბოროტების გავრცელებას. ებუ ჯეჰილები მოგზაურობენ სხვადასხვა კონტინენტებზე. კვლელები და ოკუპანტები ისლამურ მიწებზე შედიან და გაუგონარ სისასტიკეს ჩადიან. ეს ყველაფერი მთელი მსოფლიოს თვალწინ ხდება. ღაზაში იხოცებიან უდანაშაულო ადამიანები, მათ შორის ბავშვები, ქალები, მოხუცები, ავადმყოფები. კვლელების ჩადიან ისეთ გენოციდს, რომელიც კაცობრიობის ისტორიაში იშვიათია. მათი მხარდამჭერები კი, რომლებიც ამ გაუგონარ სისასტიკეს ამართლებენ, არანაკლები ბოროტების ჩამდენნი არიან. ულმობელო ადამიანებო, შეჩერდით, გონს მოდით, გადახედეთ ისტორიას და მისგან მაგალითი აიღეთ. გაიხსენეთ, რა მოუვიდათ ყველა იმ ადამიანებს,
რომლებიც ძალაუფლებით გადიდგულებული სისასტიკეს ჩადიოდნენ. ძალა და შესაძლებლობები, რაც დღეს გაქვთ, ვეღარ გადაკარჩენთ. ვერანაირი ძალა ვერ შეუშლის ხელს ისლამს, რომ დამკვიდრდეს ადამიანთა გულში და გავრცელდეს ქვეყნიერებაზე. ყურანში ვკითხულობთ: მათ სურთ თავიანთი ბაგეებით ჩაქრობა ალაჰის ნათელისა, მაგრამ ალაჰი განავრცობს თავის ნათელს, თუნდაც ეს არ მოსწონდეთ ურწმუნოებს. ძვირფასო მორწმუნენო, არც ერთი სისასტიკე და უსამართლობა მარადიული არ არის. რაც არ უნდა ძლიერები გვეგონოს ჩაგრელები, ისინი აუცილებლად იმედგაცრუებულნი დარჩებიან. სიმართლე გაიმარჯვებს, სიცრუე მოისპობა. ჩვენი მოვალეობა არასოდეს დავეთანხმოთ უსამართლობას და ბოროტების წინაშე ქედი არ მოვიხაროთ. ჩვენ უნდა გავითავისოთ ჩვენი პასუხის მგებლობა და ქვეყნიერებაზე სიმართლის, მშვიდობისა და სამართლიანობის დამკვიდრებისთვის ვიბრძოლოთ. არ დაგვავიწყდეს, რომ მიზეზი, რის გამოც მჩაგვრელები დღესაც აგრძელებენ ამ გაუგონარი ძალადობის განხორციელებას, მუსლიმების ერთსულოვნების მოშლაა. ამ სისასტიკის დასრულება მუსლიმთა ერთიანობასა და ერთსულოვნებაზეა დამოკიდებული. უზენაესი გამჩენი ყურანში ასე ბრძანებს: ო შუამავალო, უთხარი იმათ, რომელთაც არ იწამეს, დამარცხებული იქნებით, ხელმეორედ აღმოცენდებით და გაირეკებით ჯოჯოხეთში, და ის ჯოჯოხეთი საზარელი სავანეა.